გამარჯობეთ. როგორ გადებით ქალბატონო გულება? კარგად, მადლობ. კარგი გაფრთხილება გისურვებთ პირველ რიგში. დედამ დამიცვა ბოლოს და. ეს რო ხარ გვიხარია, ეგრეთ დამთავრება ყურადღებაზე დროულად. ეს იყო ყველაზე მძიმე. დამაჩქარებოდა. ესეთი მძლავრი, რომელიც აი ემერჯენსი წინ მუშაობდით და კი, ჩვენი ვალდებულებაა, ყველას ვალდებულებაა და დროზე გამოკეთდებით მით, ასე ვთქვათ. მაგასაც მოვახედე. მაგ ნაცვლზეც დაემთხვა მობრძანება და მოეყვა. ქალბატონი გულიკო საკმაოდ მხნედ გამოიყურება და შესანიშნავად გრძნობს თავს. მან მთელი 25 წელი იმუშავა თბილისის ზოოპარკში და ემსახურა ხალხს და ისევ იგივე შემართებით, როგორც კი გამოჯანმრთელდება, გააგრძელებს მუშაობას, რაც მისასალმებელია. თბილისის მერია მაქსიმალურად გვერდში უდგას მას, ისევე როგორც საავადმყოფოს ადმინისტრაცია, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ უმოკლეს დროში სტაბილური ყოფილიყო მისი მდგომარეობა. ძირითადი ნაწილი მისი მკურნალობისა საყოველთაო დაზღვევის პროგრამით ფინანსდება, სხვა ნაწილში მას თბილისის მერია დაუდგება გვერდში და რაც შეიძლება, ასე ვთქვათ, დროულად მოხდება მისი, ესე ვთქვათ, ჯანმრთელობის მდგომარეობის კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესება, რომლის შემდეგაც მას ველოდებით კვლავაც თბილისის ზოოპარკში. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი გამოცდილი ადამიანების და ესეთი მამაცი ადამიანების, როგორც ქალბატონი გულიკოა, მუშაობა ზოოპარკში. რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ, ზოოპარკში მუშაობა და არა თქვა დათვალიერება ძალიან სახიფათო საქმეა და შესაბამისად ძალიან დიდი ვაჟკაცობა, გამოცდილება, ცოდნა ჭირდება ამ საქმეს. და ეს ყველაფერი მას ახასიათებს და იმედია, რომ კიდევ უფრო მეტი შემართებით გააგრძელებს მუშაობას. როგორც კი ფეხზე დავდგები, იმ დღიდან შევუდგები ისევ ჩემ საქმიანობას. რა თქმა უნდა, თუ ეს ყველას გაეხარდება, ჩემი, მაგრამ მე ვიცი, რომ უჩემოდ ყველაფერი იქ მიძინებულია.